მოგესალმებით შემოკარგებო, დღევანდელი ჩვენი სასაუბრო თემა გახლავთ კულტურა და ცივილიზაცია. როგორც პრაქტიკული ცხოვრების ლექსიკაში, ისე სამეცნიერო ლიტერატურაში, ახალი დროიდან კულტურის ცნების გვერდით დამკვიდრდა ცნება ცივილიზაცია. იგი პირველად გამოიყენა თომას ჰობსმა. ეტიმოლოგიურად ეს ტერმინი წარმოსდგება ლათინური სიტყვიდან civilis, რაც სამოქალაქოს ნიშნავს. სამოქალაქო წარმოებულია ქალაქიდან, ქალაქში კი იგულისხმება სოფელთან დაპირისპირება. დაპირისპირების საგანია საერთო ცხოვრების ყოფის პროგრესის დონე. ამ დაპირისპირებაში უპირატესობა ეძლევა ქალაქის პროგრესს. ტერმინი ცივილიზაცია სწორედ ქალაქის პროგრესის აღსანიშნავად დამკვიდრდა. იგი ქალაქისადმი ლტოლვას ნიშნავს. ეს ტერმინი მალე პოპულარული ხდება. ამასთანავე იწყება მისი მნიშვნელობის თანდათანობითი გაფართოვება. ბოლოს იგი გაუტოლდა კულტურის ცნებას. ეს ორი ტერმინი სინონიმებად იქცნენ. ლიტერატურაში მიუთითებენ ერთმეტად საყურადღებო ფაქტს. პუშკინი, რომლის შემოქმედებაშიც წარმოდგენილია რუსული ლექსიკის მთელი სიმდიდრე, არსად იყენებს სიტყვა კულტურას. ეს ტერმინი არაა არც რუსი დემოკრატების, ბელინსკი, ჩერნიშევსკი, დობროლუბოვი, გერცენი და სხვები ლექსიკაში. სამაგიეროდ, მათ ნააზრევში ხშირად ფიგურირებს სიტყვა ცივილიზაცია. ეს იმაზე მიგვანიშნებს, რომ უბრალოდ ტერმინმა ცივილიზაცია შეცვალა ტერმინი კულტურა. მათი სინონიმურობის გამო. ამ სინონიმურობას აღიარებენ როგორც წარსულში, ისე თანამედროვე პერიოდში. ამას აღიარებს თოინბი, კლაფი, შვეიცერი და სხვა. საბჭოთა წარსულში გამოცემულ ხუთტომიან ფილოსოფიურ ენციკლოპედიაში ტერმინ ცივილიზაციის განმარტება იწყება იმით, რომ ის არის კულტურის სინონიმი. მაგრამ იმის გამო, რომ ეს ორი ტერმინი კულტურა და ცივილიზაცია რეალურად არსებობს, მრავალი მოაზროვნე ცდილობს ისინი გამოიყენოს არა სინონიმებად, არამედ სხვადასხვა მნიშვნელობით. ანუ ცდილობენ ცივილიზაციას მიანიჭონ დამოუკიდებელი შინაარსი და მნიშვნელობა. ასეთ მცდელობას მივყავართ იქამდე, რომ ვღებულობთ ცივილიზაციის სრულიად განსხვავებულ, ხშირად კულტურის საპირისპირო გაგებას, რაც თავისთავად ბუნდოვანებასა და გაურკვევლობას იწვევს. ოსვალდ შპენგლერის ნაზრევში ცივილიზაცია არათუ კულტურის სინონიმი არაა, არამედ მისი სრული საპირისპირო ცნება. ახლა შევეხებით კულტურის შპენგლერისეულ გაგებას და ვნახავთ, რომ კულტურა თავისუფალი ცოცხალი ორგანიზმია, რომელიც შეიცავს დაბადების, ზრდის, მოწიფულობისა და კვდომის საფეხურებს. შპენგლერი კულტურის ამ უკანასკნელ საფეხურს უწოდებს ცივილიზაციას. კულტურისა და ცივილიზაციის დაპირისპირება ვლინდება შემდეგი ნიშნებით. კულტურის ეტაპი, ეს არის სული სიცოცხლის, მისი განხორციელების ეტაპი. ცივილიზაციის ეტაპი სულის შესაძლებლობათა გამოფიტვისა და ბოლოს მისი სიკვდილის ეტაპი. კულტურა სულის ბატონობა, ცივილიზაცია ინტელექტის. კულტურა ნიშნავს სოფლისადმი სიყვარულს, პატრიოტიზმს. ცივილიზაცია სოფელს პროვინციად თვლის, ილტვის ქალაქისაკენ. პატრიოტიზმის ადგილზე აბატონებს ანონიმურ კოსმოპოლიტიზმს. კულტურა შემოქმედებითობას ნიშნავს. ცივილიზაცია მიილტვის დაპყრობისა და გაფართოებისაგან. ცივილიზაციის ნიშანი იმპერიალიზმია. სოციალიზმი ცივილიზაციის სახეობა. ამიტომ შპენგლერის ორაკულური ვარაუდით სოციალიზმი
როგორც ცივილიზაცია. ყველაზე დიდ მისწრაფებას გამოავლენს გაფართოებისაკენ. ცივილიზაციის პირობებში ხელოვნება და ფილოსოფია შპენგლერის აზრით ამოწურულია. ერთი პრაქტიკული ტექნიკური გამოგონება მეტად ფასობს, ვიდრე მთელი ფილოსოფია. ცივილიზაციის საფეხურზე ადამიანები სწორად მოიქცევიან, თუ ლირიკის ნაცვლად ხელს მოკიდებენ ტექნიკას, მხატვრობის ნაცვლად სხვა ოსნობას, შემეცნების თეორიის ნაცვლად პოლიტიკას და ასე შემდეგ. შპენგლერის აზრით, კულტურის საფეხური პიროვნების ჩამოყალიბებისა და გამოკვეთის საფეხური. ცივილიზაციის საფეხური ესაა დეპერსონიზირების, ესე იგი პიროვნების მასებში გათქვეფის საფეხური. კულტურის მთავარი ნიშანია სულიერი სიმდიდრე, ცივილიზაციისა მატერიალური სიმდიდრე. ცივილიზაციაში მთავარი ძალებია ფული და მანქანა. კულტურის საფეხურზე თუ ადამიანი ფლობს ფულსა და მანქანას, იგი იმორჩილებს მათ. ცივილიზაციის ეტაპზე ფული და მანქანა იმორჩილებს ადამიანს. ცივილიზაციის საფეხური ეს არის ზიის ჩასვენების საფეხური. ასკვნის შპენგლერი თავის ნაშრომში ევროპის დაისი. არსებობს კულტურისა და ცივილიზაციის ურთიერთობის კიდევ სხვანაირი თვალსაზრისი. უნდა ითქვას, რომ იგი ერთ-ერთი გავრცელებული თვალსაზრისი. მისი მკაფიო წარმომადგენლები არიან მამფორდი და ვებერი. ეს თვალსაზრისი კულტურასა და ცივილიზაციას წარმოგვიდგენს, როგორც რაღაც ერთიანის განსხვავებულ მხარეებს. ამ განსხვავებული მხარეების სათავე ადამიანის მოღვაწეობის ორ მიმართულებაში უნდა ვეძიო. ადამიანის მოღვაწეობის ერთი მიმართულების ძირითადი დანიშნულება მდგომარეობს ადამიანის ბიოლოგიური არსებობის შენარჩუნებასა და განმტკიცებაში. ამისათვის მას სჭირდება მეურნეობის წარმოება, ანუ მცენარეთა და ცხოველთა ჯიშების გამოყვანა და მომრავლება, მიწის კულტივირება, შრომისა და საბრძოლო იარაღების დამზადება და ათვისება, საცხოვრებლის აშენება, საოჯახო ნივთების დამზადება. ერთი სიტყვით, მას სჭირდება თავისთვის კომფორტის შექმნა. ადამიანის მოღვაწეობის მეორე ხაზი მიმართულია თვით ადამიანის შინაგანი ძალების გამოვლენის, დახვეწისა და განვითარებისა. ადამიანი ერთდროულად ბიოლოგიური არსებაცაა და სოციალურიც. ამიტომ მას სჭირდება როგორც მატერიალურ-ბიოლოგიური საკვები, ამ შემთხვევაში სიტყვა საკვებს ვიყენებთ ფართო მნიშვნელობით, არსებობის საშუალების აზრით, ისე სულიერ საკვები. ადამიანის მოღვაწეობის ეს ორი მიმართულება აისახება ცივილიზაციასა და კულტურაში. პირველი მიმართულების გამომხატველად მიჩნეულია ცივილიზაცია, მეორისა კულტურა. გამოყვანილი ჯიშები, შრომისა და საბრძოლო იარაღები, ბუთანი, ტრაქტორი, მანქანა, თვითმფრინავი, საოჯახო ნივთები, კომპიუტერული ტექნიკა, მათი გამოყენების უნარი, ყველაფერი, რასაც კომფორტს უწოდებენ, ეს არის ცივილიზაციის ელემენტი. ხოლო ისეთი მოვლენა, როგორებიცაა ხატული შემოქმედება, ფილოსოფიური განაზრებანი, რელიგიური შეხედულებები, ზნეობრივი ნორმები, ესთეტიკური გემოვნება, სამართლებრივი შეხედულებები და სხვანი განეკუთვნებიან კულტურას.